Christem daglotsot sahelita mamisaita dadzisaita tatmidisa sulisaita tsvelat rodesats ateizmi mzvinvarebda arts ise tsvelat gasagebia es tsina saukuneshi iqo da ekhlats da periodulat samqaros istoriashi xteba khulme ასეთი ფრაზების გაჟღერება, რომ თითქოს ქრისტიანობა ეს ბნელების რელიგიაა და მხოლოდ გონებრივად, ინტელექტუალურად ჩამორჩენილი ადამიანების უთნილება. მაგრამ ეკლესიის ისტორია საწინააღმდეგოს გვიმტკიცებს ყოველთვის და დღევანდელ დღესაც. დღეს ხსენებული ორი წმინდანი, წმინდა ბარბარე და წმინდა იოანე დამასკელი. ესენი იყვნენ თავისი დროის წარჩინებული ადამიანები, წარჩინებული საზოგადოების ნაწილი. იოანე დამასკელი საერთოდ ხალიფის ერთ-ერთი უერთგულესი სამეფო ხელისუფლების ერთ-ერთი უერთგულესი კარისკაცი იყო, უგანათლებულესი ადამიანი თავის დროის. წმინდა ბარბარეც ასევე იყო გაზდილი, წარჩინებული, დიდგვაროვანი წარმართის. ალბათ სავარაუდოდ იგი გარკვეულ განათლებასაც მიიღებდა, როგორც მაშინდელი წარმართები იღებდნენ განათლებას. მაგრამ აი ამ საზოგადოებაში, აი ამ უმაღლეს ფენაში, ფენის მათ კუთვნილებას, ფენისადმი მათ კუთვნილებას, ანუ ინტელექტუალურ გონებრივ განვითარებას, ხელი არ შეუშლია მათთვის, რომ ისინი ძალიან ღრმად მორწმუნდანი ყოფილიყვნენ. მრავალი ადამიანი იკვლევს სამყაროს და ეს კვლევა, სამყაროს კვლევა არ მთავრდება ყველაზე ძვირფასით, ყველაზე ძვირფასი ნაყოფით, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანს მუდამ უნდა გქონდეს და თანსდევდეს განცვიფრებით, გაოცებით, გაკვირვებით იმ საოცარი მშვენიერებისა და კანონზომიერებისა, რაც ამ სამყაროში არის და რაც ამ სამყაროსთან ახლავს. ჰქონდათ პერიოდულად ადამიანებს პრეტენზია, რომ მათ შეეძლოთ სამყაროს გამოკვლევა, მათ შეეძლოთ სამყაროს ყველა საიდუმლოებაში წვდომა, განსაკუთრებულად იცით, ეს იყო მეთვრამეტე საუკუნე, მეოც საუკუნის პირველი ნახევარი. მაგრამ დღეს ყველა პირობა აქვს ადამიანს, მეცნიერს თუ არამეცნიერს, იმისა, რომ კიდევ ერთხელ განცვიფრდეს სამყაროს საოცრები. იმიტომ რომ დღეს ძალიან კარგად იციან უკვე მეცნიერებმა, რომ რაც მეტად ჩაწვდები სამყაროს, მით მეტად გაგირბის იგი როგორც საიდუმლოება და მით მეტად უფრო წარმოჩინდება ჩვენს წინაშე, როგორც ძალიან დიდი საიდუმლოება. და დღევანდელი მეცნიერები იმასაც ამბობენ, რომ აბსოლუტურად შეუძლებელია სამყაროს ეს თვისება აქვს სამყაროს, მატერიალურ სამყაროს გულისხმობ, ეს თვისება აქვს, რაც მეტად ჩაუღმავდები, უფრო გაგირბის, უფრო მოუხელთებელი ხდება. შეუძლებელია მისი გამოკვლევა ყველანაირი მიმართულებით, როგორც სივრცის, მასის, თვისებების, ენერგიის და ასე შემდეგ. ყველგან მოუხელთებელია ამ სამივე მიმართულებით: მასის, ენერგიის და სივრცის და დროის, რომელსაც მეოთხე განზომილებას უწოდებენ, დროს სამყაროს. მაგრამ დღესაც ყოველთვის და წმინდა ბარბარეს დროსაც იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ინტელექტთან ერთად გონდათ სიბრძნე და გონიერება. და აი სწორედ წმინდა ბარბარე ამ სამყაროს ჭვრეტელობით, არა პირუტყული თვალებით ხედვით, არამედ ჭვრეტელობით ხვდება, რომ სამყაროს შემოქმედიყავს. და შემდეგ იგი თავის ყოფაში, თავის ცხოვრებაში, როცა მით უმეტეს მას შემდეგ, რაც მას ქრისტიანობა ექადაგება, თავის ცხოვრებაში გააცოცხლებს. ყოფი ცხოვრებაში გააცოცხლებს ქრისტიანობას. ანუ თქვენ იცით პირველი რაზე დაიწყო კონფლიქტი მასა და მამამის შორის, როდესაც საუბარი აბანოს, ეხა აბანო ჩვენ არ გვეგონოთ დღევანდელი თქვა ძველი წერტილი თავისი რაღაც დუშკაბინათი. მაშინდელი აბანო ეს სხვა კულტურული ფენომენი იყო, დასვანების ადგილი და ასე შემდეგ. და როდესაც იქ ფანჯრების რაოდენობაზეა უკვე საუბარი, ერთი ფანჯარა თუ სამი ფანჯარა, და როდესაც წმინდა ბარბარე
თავის საღვთისმეტყველო ცოდნას, ცოდნა ცოტა ცუდი სიტყვაა ამ შემთხვევაში, სამყაროს ახქმა, სწორედ საღვთისმეტყველების თვალსაზრისით, საღვთისმეტყველო თვალსაზრისით, როცა კიდევ მეორე ბან ყოფაში გაითავისა, ის ცოცხალი რწმენა, იმდენად ცოცხალი იყო ყოფაში გაითავისა, იქაც კი არ დათმო, რომ ვთქვათ, ფანჯრების რაოდენობით მას სურდა, რომ ამითაც ედიდებინა სამყაროს შემოქმედი და ის რაც ეხებდა მისთვის აი ეს ყოფითი რაღაც კულტურული ფენომენი, რასაც ვთქვათ მაშინდელი აბანო ქვია, ესეც კი ღვთისმსახურების ნაწილი გახდა, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ ადიდეთ ღმერთი ხორცით ამაგითა თქვენითა ეს ერთი და ყველაფერს რასაც არ უნდა იქმოდეთ ყოფით ცხოვრებაში, ყველაფერს ღვთისსადიდებლად იქმოდეთ. აი ეს გვაკლია ჩვენ თანამედროვე ქრისტიანებს. ჩვენ ძალიან ხშირად აქავართ ხოლმე ქრისტიანები, წირვალოცვაზე მეტნაკლებად მოგზალებული ვდგავართ, მაგრამ როგორც კი გავდივართ, ჩვენი ქრისტიანული სახე აბსოლუტურად ირღვევა და იკარგება. ეს ყველაფერში ჩანს, ჩვენს მეტყველებაში, ჩვენს საუბარში, ჩვენს ჩაცმაში, ჩვენს მანერებში, გახედვა გამოხედვაში, მეტყველებაში, ცხოვრების წესში, აღარ ვლაპარაკობ იმ გულში, რომელიც ყველაფერ აქედან გამომდინარე, მხოლოდ სიბინძურის წყარო შეიძლება იყოს ჩვენში და ვერ გძნობთ და ვერ ხედავთ და თავი მოგწონს. აი ეს არის და ამ დროს ჩვენ ხედავ წმინდა ბარბარესთან, რომ მის ხოგენობით აი ესეთ ყოფით შემთხვევაშიც კი როგორი ღვთისმეტყველია. და ეს რომ არ არის ფარისეულობა და ეს რომ არ არის რაღაცა ფანატიზმი ზედაპირული, ჩანს იქიდანაც, რომ მიდის ბოლომდე სიკვდილამდე მიდის და თავისი საკუთარი მამის ხელიდან არის მკვდარი. კიდევ ერთხელ არის ჩვენთვის ეს დასტური იმისა, რომ შეიძლება იყო ქრისტიანი ამ სამყაროში მიუხედავად უსაშინლესი განსაცდელების. რაც შეეხება იოანე დამასკეს, რომელიც ხსენებაც ასევე დღეს არის, ადამიანს, რომელსაც არაფერი არ აკლდა, ვერცეთი ჩვენთაგანი ვერასოდეს, ვისაც მე თქვენ გიცნობთ, ეხა შეიძლება ვინმე ფარული არის, მონტე კრისტო არ ვიცი, მაგრამ ვერცეთი ადამიანი ვერ გახდება და ვერ მიაღწევს იმ საზომს, ამ ქვეყნიური დიდებისა, რასაც იოანე მიაღწია დამასკელმა თავის დროს. მაგრამ მან ეს არაფათარ ჩააგდო და იგი ემსახურება უფალს ბოლომდე და მართალია იქ ცილის სამებითა და ეშმაკის შურით, რა თქმა უნდა, იგი აი ამგვარად იქნა დაშლილი. ჩვენ ვიცით ხომ ას ხელი მოკვეთეს ხალიფას, ხალიფს ბრძანებით, რომელთანაც მეგობრობდა, თუმცა ხალიფა იყო, არ იყო რა თქმა უნდა მართლმადიდებელი, იგი მუსულმანი იყო, მაგრამ ამ და შემდეგ შენდობაც ითხოვა, როცა სიმართლე გაირკვა. მაგრამ შემდგომში ყველაფერს ტოვებს იოანე და ხდება ის, ვინც არის. და დღეს ჩვენ ვიცით, რომ მის ეს საოცარი ნაშრომი მართლმადიდებელი სარწმუნოების ზედმიწევნით გადმოცემა, ეს არის პირველი მეცნიერული კრებული ღვთისმეტყველებისა, რომელიც ქართულად, ახალ ქართულადაც არის ნათარგმნი და მე ვფიქრობ, ეს ყველა უნდა გქონდეთ და წაკითხულიც უნდა გქონდეთ. და საქმე იმაშია, რომ აი ეს თვითონ ეს კრებული, რომელიც არის წმინდა მამის დაწერილი და როგორც არა თქვათ ჰომილიებში, არა თქვათ სხვადასხვა საღვთისმეტყველო ტრაქტატებში, არამედ როგორც სახელმძღვანელო, პირველი სახელმძღვანელო ღვთისმეტყველებისა, რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ძალიან კარგად ჩანს, რომ ის რაც ჩვენ ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ, არც ერთი საღვთისმეტყველო სწავლება და დოგმატი ქრისტეს ეკლესიაში არ არის თეორია. ყველა ეს უშუალო კავშირშია ჩვენს პირად ცხონებასთან, ჩვენს გადარჩენასთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს თეორიათ არ უნდა დარჩეს. თუ გვინდა რომ ვიყოთ მართლმადიდებლები, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ თითოეული სწავლება ქრისტიანული როგორ კავშირშია ჩვენს ცხონებასთან და ჩვენი ცხონება როგორ კავშირშია იმ თითოეული საღვთისმეტყველო სწავლების გათავისებასთან, ცხოვრებაში განხორციელებასთან და გაცოცხლებასთან. ფაქტობრივად შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს დოგმატები, რომელიც მოცემული ეკლესიის მიერ, ეს არის გზის მაჩვენებლები, თუ როგორ უნდა ვეძებოთ ღმერთი და როგორ უნდა შეუერთდეთ მას და საბოლოო ჯამში როგორ უნდა მოხდეს ჩვენი განღმრთობა. იმიტომ რომ ჩვენ აქ მოსული ვართ არა იმისათვის, რომ უბრალოდ უკეთესები გავხდეთ და თავი მოვიწონოთ ჩვენი რელიგიურობით, გნება ვძნეობრიობით, არამედ ერთადერთი მიზნით, განღმრთობისათვის. ეჯერ კიდე მეორე საუკუნეში თქვა ირინეოს ლეონელმა,
Lionelma meore saucuneși. Îmi scone bai sari gangmr toba. Am li s-a pus zolirat ca un ar ghiveț mi-a dat țări și magram. Ai es hazi bolom de gaz de stels, tis metoleba, mi-a dat mama ta na țări și da titolul ce un taganis s-a putrebat unda ixes. Aserom, îți mi-a dat Ione Damascheliț, am guarat cu muzgrau, da, mi-a sipirat din magaltit ganuis sau lebit. Rom, putis metrolebis, codna, ari, auzilebeli, ogon, ara ubral teoriului, ara metiteului, israsat, putis metroleba, gvazlevs, ce-am pirat, schonebași, unda iknas, kamokenebuli, kacotshlebuli, kanhorcielebuli. Da, mașin șevzleb, rogorz, Ioanem Gazira, tav. Sasik pilot, ubralot, ai se mohta, axarebeli, factura ta, axarebeli, ai vins, acamez magram, ar mohta. Da, mi-a dat barbarem galții la tavi, Cristes a tuis. Ai am guarim zauba, ai knebat și un și desram zauba. Ești schiar arit cu atât fanaticul, tuitcul loban, mazuhism, esaris. Soți halih mertis indenat gansta, rol garșem cu ala ferigavic deva. Dar maciori și ni biologii urisi soți halihski arafat mici ghirsim, imidenat soți halia, și ni urtier, ba soți halih mert. Ai treses orit mindani, rat conda, swaxene buligio, Juliana Romelis, aseveț, amat minda barbarestan. Da, hoelat mindani, da, hoelat moțame, soret amas guasa, sunt cavat soțholot, cristianul imozgreba, ce însovreba și da, iscola peridatoria ta strisganul obașitat, adila, ce însacul trebat, ca da vaccin. Im doneze, da, im sazomitrom, ucebro, hoelat cristiani gacres, hoelat cristiani gacres, de damițas. Teli tavisit, ignebit, Azrebit, dar Marto, șen rom darce, șen, el taderti, șen, șen galunda gatsos, holdes cristianul. Imdena socialul meu, ostul tău, ce-o tagaș. Dar hotebit promese, si araris. Magrame se unda icus. Ce gozi, eu sunt barbare, sunt Ione Damascheli, sunt Iuliana, chide, chide, sunt Ione Episcopos, sunt Senebaico, dar cu alea sunt Dani. Amin.